ჩემი უკანასკნელი სიტყვებია ილოცეთ რადგან ძალიან მძიმე დროში ვცხოვრობთ მე 94 წლის ვარ უკვე მოხუცი ვარ დაფიქრდით ამასაკში კიდევ რა შემიძლია გავაკეთო კარგად აღარ მესმის კარგად ვეღარ ვხედავ ყოველ წუთს ველოდები ჩემი ამ ცხოვრებიდან გასვლის ჟამს ჩვენგან არც ერთი არ დარჩება აქ სამუდამოდ ყველანი წავალთ და მერე ვნახავთ ამიტომ უნდა ვილოცოთ რაც შეიძლება მეტად ლოცვით დავიძინოთ და ლოცვით გავიღვიძოთ და არავის მიმართ არ გქონდეს ბოროტება არ გავიხსენოთ წყენა რაც არ უნდა გაგვიკეთოს ვინმე რაც არ უნდა გვითხრას რითაც არ უნდა გვაწყენინოს ვაპატიოთ როგორც უფალმა გვაპატია ჩვენ ყველას ასე ვართ ვალდებულნი ერთმანეთის მიმართ ვაპატიოთ უნდა ვილოცოთ ყოველთვის და ყველგან ლოცვა დედამიწაზე არასოდეს წყდება ქრისტიანი ბერებისა და მონაზვნების წყალობით ის მუდამ აღემართება ზეცად ღმერთთან ლოცვის გარეშე ხსნა არ არსებობს ლოცვის პირველი საფეხურია უფალო იესო ქრისტე ძეუღვთისაო შემიწყალე მე მაგრამ სინამდვილეში ლოცვას საფეხურები არ აქვს ეს საკმარისია შემიწყალე მე და მიხსენ მე ერთი და იგივეა თუ თეორია ვიცით და არ ვასრულებთ მაშინ არანაირი სარგებელი არ გვაქვს როდესაც ჩვენი გონება სხვაგან არის ლოცვაც ვერ გვარგებს ღმერთს უნდა რომ ერთი წამითაც არ დაგვავიწყდეს იგი ვინც ნამდვილად ლოცულობს ის ლოცვით არ იკვეხნის ლოცვა სიმდაბლით აღესრულება ადვილი არ არის გონება მუდამ სახლში ანუ ყურადღებით შევინარჩუნოთ გონება იფანტება რასაც ხედავს რასაც ისმენს რაც აინტერესებს მაგრამ ლოცულს სხვა ინტერესი არ აქვს გარდა ლოცვისა რომ არ დასუსტდეს ღმერთთან კავშირი წმინდა ლოცვის გზით დღე და ღამე სადაც არ უნდა იყოს ადამიანი და როგორ პირობებშიც არ უნდა იმყოფებოდეს უნდა იზრუნოს რომ მისი გონება ღმერთთან ახლოს იყოს და არ გაექცეს ამაო საგნებისკენ ახლა როცა მოხუცი ვარ უფრო დაფიქრებული ვარ ახალგაზრდობაში ჩემი გონებაც აქეთ-იქით დარბოდა მაშინაც ვაკონტროლებდი მას მაგრამ გაცილებით დიდი სიძნელით ახლა კი როცა ჩემი სულის გასვლის წუთს ველოდები ნებისმიერ დროს დღე და ღამე უფრო მეტად ლოცულობ ველოდები მაგრამ არ მინდა წასვლა შეუნდობლად რადგან შემდგომ ცხოვრებაში სინანული აღარ არის მხოლოდ აქ და მე ვიმედოვნებ მაგრამ ღმერთს ვერ ვაიძულებ რომ ჩემი სურვილი აღასრულოს მე უბრალოდ ვლოცულობ სიმდაბლით ვლოცულობ სიმდაბლე და კვლავ სიმდაბლე ჩემი უკანასკნელი სიტყვები იგივეა კიდევ ერთხელ გავიმეორებ ილოცეთ დაუცხრომლად სადაც არ უნდა იყოთ ძმებო და დებო გავიღალე